სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ციხეების ხელმძღვანელებს მიმართავს და სთხოვს პატიმრების მიმართ სიყვარული და პატივისცემა გამოიშინონ. უწმინდესის თქმით, ციხეში ძალიან ბევრი ისეთი ახალგაზრდაზის, რომელმაც დანაშაულის საარსებო წყაროს ძიებისთვის ჩაიდინა. ყველაზე დიდი ფასეულობა დედამიწაზე არის ღვთისრწმენა, სამშობლო და ადამიანი. მინდა რომ უფრო ხშირად ვიფიქროთ ჩვენს ახალგაზრდებზე, ჩვენ ჭკვიანი ახალგაზრდობა ყოფს ილია მეორემ ბრელს მოუწოდა უფრო მეტი ყურადღება დაუთმონ პატიმრებს და სთხოვა არა მარტო იფიქრონ მათზე, არამედ ხშირად მოინახულონ ისინი. ქადაგების ბოლოს ილია მეორემ რამდენიმე სასულიერო პირი დააჯილდა და ორი ქართული გვარი დაალოცა. მე მინდა ცხოვრო ყველას, ვინც ვისაც ეხება, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება შეურაცხყოფა მიაყენოთ ან პატიმრებს და მიწმენდეს, არ შეიძლება ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენოთ. არავინ არ არის დაზღეული იმისაგან, რომ თვითონ ჩავარდება იმ მდგომარეობაში და თვითონ გახდება პატიმარი.